გამდინარე იქიდან, რომ ლამის ყველაფერი ბიზნესია, ბევრ სფეროში იქმნება ისეთი საქმიანი ურთიერთობები, რომელთა გარეშე სპორტის აღქმა ხშირად უბრალოდ შეუძლებელია. ასეთი ურთიერთობების მაგალითებად ნაიკისა და მაიკლ ჯორდანის ან GoPro-ს და Red Bull-ის თანამშრომლობა გვახსენდება. აი, სწორედ ამ თანდიგს განეკუთვნებოდა გერმანული Adidas-ისა და გერმანიის საფეხბურთო ნაკრების ურთიერთობაც, თანამშრომლობა, რომელიც 7 დეკადის შემდეგ ფაქტობრივად წამში გაცამტვერდა. მაშინ როგორ დაკარგა გერმანიის ეროვნულმა ნაკრებმა მისი იდენტობის ერთ-ერთი განმსაზღვრელი და რატომ დაიძაბა Adidas-ისა და ნაკრების ურთიერთობა? ამ თემაზე საქმიან საღამოში BMG სპორტისა და კულტურის ჟურნალისტი ირაკლი მოდებაძე მოგუყვება. გამარჯობა ირაკლი. საღამოშვიდობის. მოკლედ სანამ დაშლის ამბავზე გადავალთ, მოგვიყვევი როგორ დაპარტნიორდნენ თავის დროზე Adidas-ი და გერმანიის საფეხბურთო ნაკრები, საიდან დაიწყო მათი თანამშრომლობა. ახალ მაისურთან და ახალ სპონსორთან დაკავშირებით გერმანიის პარლამენტშიც კი გააკეთეს კომენტარები არა პატრიოტული სამართლო და იდენტობის დამკარგველიც კი უწოდებს, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია, როდესაც ერთი ბრენდის დაკარგვა, თანმიმდევრულად ეროვნული ნაკრების მთლიანად ეროვნულ კრიზისს იწვევს. 75 წლიანი ერთგულების შემდეგ მოკლედ მთავარი კონკურენტი Adidas-ის Nike იქნება გერმანიის ეკიპირების მთავარი სპონსორი და მოკლედ ეროვნული იდენტობის დაკარგვის ტოლფასად მიიჩნიეს ეს ყველაფერი. იმიტომ რომ ჯორდანი და Nike, Rolex-ი და Wimbledon-ი, Red Bull-ი, Formula 1-ი, ესენი ისე არიან ერთმანეთთან დაკავშირებული და ამ ყველა მიცის როგორც არიან დაკავშირებული და Nike, Adidas-ი და გერმანიის ნაკრები როგორც არიან, ეს ამაზე უფრო მაღალი ღირებულების მატარებელი იყო და 1954 წელს იწყება მათი ურთიერთობა გერმანიამ. პირველად მოიგო მაშინ მსოფლიოს ჩემპიონატი ფეხბურთში და თავარმა მწვრთნელმა Sepp Herbergerმა მაშინ Adidas-ს თხოვა, რომ ფინალისტი შეეკერა ახალი ფეხსაცმელები მოთამაშეებისთვის და მაშინ ფავორიტი არ იყო გერმანიის ნაკრები, იმიტომ რომ იმ დროს უძლეველი იყო უნგრეთის ნაკრები, რომელიც შემადგენლობაში პუშკაშიც თამაშობდა და მოკლედ პირველი ჩემპიონატი მსოფლიო გერმანიამ 1954 წელს მოიგო, რომელსაც ბერნის სასწაულიც უწოდეს და აქ ამის შემდეგ უკვე Adidas-ი გახდა, Adidas-ლერი გახდა მსოფლიოში ყველაზე წარმატებული სპორტული ფეხსაცმელების მკერავი. ამის შემდეგ Adidas-თან ერთად გერმანიამ კიდევ სამჯერ მოიპოვა მსოფლიოს ჩემპიონის მედალი და 70-იან წლებში Adidas-ის შვილმა Horst Dassler-მა გააგრძელა მისი გზა, კომერციალიზაციაში ძალიან დიდი როლი შეიტანა, იმიტომ რომ FIFA-ს დაუკავშირდა და ზოგადად სპონსორების მოზიდვა, სატელევიზიო ბაზრის ათვისება და მაუწყებლობის უფლებების აღება სწორედ Adidas-ის შთანერგილია ზოგადად ფეხბურთის ინდუსტრიაში. აქვე უნდა აღვნიშნოთ ის, რომ სწორედ დღეს გაასაჯა, რომ Adidas-მა კვარტალური შედეგები, საკმაოდ კარგი შედეგები აქვს, 8%-იანი ზრდა არის შემოსავლების და შემოსავალი შეადგენს დაახლოებით 5.5 მილიარდ ევროს, რაც ამ ყველაფრის ფონზე მაინც საკმაოდ კარგი შედეგია, როგორც ჩანს. ისიერი გავლენა გაყიდვებზე არ ქონია ამ ყველაფერს, გრძელვადიან პერსპექტივაში დავაკვირდეთ რა იქნება. შესაძლოა გრძელვადაში, ანუ 5 წლიან პერიოდში Adidas-ის აქციები არის შემცირებული 10%-ით და 5 წელიწადში კომპანიის აქციების შემცირება, არ ვიცი, რთული მოსაძებნია სხვა ისეთი კომპანიები იყოს, რომელსაც ასეთი არადმავა ყოველებელი შედეგი ჰქონდეს, რაც იმაზე მიუთითებს, რომ Adidas ცოტა რიყოს და მძიმე პერიოდი უდგას ფინანსურად. ნამდვილად, ასევე Adidas-თან, რადგან ახსენეთ, მას ჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა და უდიდეს მსოფლიო ბრენდად აქცია იმ პერიოდმა, როდესაც ფეხბურთის ბუმი იყო 80-იან წლებს გულისხმობ, ავსტრალიის გარდა თითქმის მთლიან ყველა კონტინენტი ყავდა დაფარული და 90-იან წლებში საფეხბურთო ეროვნული ნაკრების 60% სწორედ მათ კონტრაქტის ქვეშ იყო, ხოლო Nike ამ პერიოდში საერთოდ არავინ არ ეწერა Nike-ის პორტფოლიოში და ამ ყველაფერს ბიზნეს კუთხით ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა, იმიტომ რომ 300 მილიარდი არის მარკეტინგულად სპორტული ტანსაცმელების კომპანიების ბრუნვა, ჯამური და ამას გვიან მიხვდა საკმაოდ Nike, თუმცა მაინც გაუმართლათ, იმიტომ რომ 1994 წელს Phil Knight-ი დაესწრო მსოფლიოს ჩემპიონატის ფინალს და ნახა რამდენი გულშემატკივარი ესწრებოდა ამერიკაში იმ დროს ფინალს და შესაბამისად დაფიქრდა, რომ თუ ყველა სპორტის სახეობა ათვისებული ჰქონდა ყველაზე გლობალური და მასშტაბური, რატომ არ ეწერა მათ პორტფოლიოს? შესაბამისად თავის თანამშრომლებს დაავალა, რომ იმისათვის, რომ ფეხბურთი ბოლომდე შეეგრძნოთ, ბრაზილიელების თვალით ეყურებინათ ამ პროდუქტ კომერციალიზაციის თვალსაზრისით და შედეგად ორ წელიწადში ქალაქ ნიუ-იორკში ბრაზილიის საფეხბურთო კავშირისა და Nike-ის შორის 10 წელიანი $200 მილიონი ღირებულების კონტრაქტი დაიდო და ეს იყო
პირველი ძალიან დიდი ნაბიჯი ეგრევე Nike-ის მხრიდან, იმიტომ რომ დაიწყეს ისეთი რეკლამების გადაღება, როგორც არის Joga Bonito-ს სერიები, ასევე პირველი მილიონიანი ნახვა Ronaldinho, როდესაც Nike-ის ბუცებს მოირგებს და მინწაზე დაუშვებლად არტყავს ხარიხას ბურთს და კენწლის ეს საოცარი რეკლამაში. ეს იყო ახალი ხილი საერთოდ ფეხბურთში და ამ მარკეტინგულ მასშტაბებში შედეგი გამოიღო. 1994 წელს Nike-ის შემოსავალი თუ კი 40 მილიონი იყო, 2018 წელსთვის 2 მილიარდი შეადგინა. ნუ ეს იმანაც გამოიყურება, რომ საფრანგეთის ნაკრების მთავარი სპონსორი იყო Nike და მაშინ მსოფლიოს ჩემპიონი გახდა საფრანგეთის ნაკრები და ამის შემდეგ უკვე იწყება Nike-ის დომინირება ბაზარზე. ისინი ლიდერობას დღემდე ართმობენ, თუმცა ლიდერი კი გახდა ყველგან Nike, მაგრამ გერმანიის ტერიტორია და ლოკაცია ათვისებული არ ქონდათ, იმიტომ რომ გერმანია და Adidas-ი ასე მჭიდროდ იყვნენ ერთმანეთზე გადაჯაჭულები და წარმოიდგინეთ ფრანც ბეკენბაუერიდან და უეზელერიდან დაწყებული ტონი კროსით დამთავრებული მრავალი თაობა მოიცვა Adidas-ის ეროვნულმა Adidas-ის მიერ შეკერილმა ეროვნულმა სამოსმა. ირაკლი, მოდი გავცეთ მთავარ შეკითხვას პასუხი. როგორ მივიდა გერმანიის ეროვნული ნაკრები ამ საკმაოდ უცნაურ და ძიმე გადაწყვეტილებამდე და რატომ შეერჩა მაინც და მაინც Adidas-ის მთავარი კონკურენტი Nike? მომდენო პარტნიორად გერმანიის ფეხბურთის ასოციაციის დირექტორის ჰოლგერ ბლოსკის განცხადებით, გერმანიის Nike-თან გარიგება იყო საკმაოდ სამართლიანი და ეს ტენდერი საკმაოდ სამართლიანად მოიგო. კომპანიამ საუკეთესო ეკონომიკური შეთავაზება წარმოადგინა, თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ 2006 წელს პირველად მაშინ ქონდა სწორედ Nike-ს შეთავაზება გერმანიის ეროვნული ნაკრების მისამართით, მაგრამ მაშინ უარი განაცხადეს მიუხედავად იმისა, რომ 10 წლიანი 9 მილიარდიანი ღირებულების კონტრაქტის შეთავაზეს და ამ გადაწყვეტილებით Adidas საკუთარი ძალა ჩვენა და თვითონ გერმანიის ნაკრებმაც, მაგრამ დრომ ასევე გამოაჩინა, რომ 2024 წლისთვის პატრიოტიზმის კარნახით მთავარი სპონსორის არჩევა გლობალიზებული მარკეტინგის უცოდინრობას ნიშნავს, იმიტომ რომ მთავარია ბრენდს რისი გაკეთება შეუძლია შენთვის და არა ის თუ საიდანაა. Nike გერმანიისთვის 100 მილიონის გადახდა საპირებს წელიწადში, რაც ფაქტობრივად ორჯერ აღემატება Adidas-ის შეთავაზებულ რიცხვს და გერმანელები ყიდიან საკუთარ პროდუქტს იმ ბრენდზე, რომელსაც უფრო მეტად უნდა ამ ტერიტორიის ათვისება. თან ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ Nike-ის მსოფლიოში 6000-ზე მეტი მაღაზია აქვს ოფიციალური, რაც ასევე აღემატება Adidas-ის რიცხვს. ყველაფერი მხოლოდ ფულშიც არ არის, იმიტომ რომ ორივე ბრენდს აქვს საკუთარი განსხვავებები. აი მაგალითად Adidas-ი უფრო მეტად ფოკუსირებას ახდენს საკუთარ პროდუქტზე, ისინი ამზადებენ მაგარ ბურთებს, მაგარ ფეხსაცმელებს, რაც ტიპური გერმანული ინჟინერიის დამსახურებაცა. სხვადასხვა სახელმწიფო ინსტიტუციებთან აქვს კავშირი, იგივე FIFA-სთან და გერმანიის ეროვნულ კავშირთან, მაგრამ ამ შემთხვევაში Nike უფრო ათლეტებთან და მათ გაპიარებასთან ჩართ ფული რეკლამებს და ტექნიკური მხარეების განხილვას ნაკრებად უთმობს დროს. მსოფლიოში საუკეთესო ათლეტებს სხვადასხვა ისტორიებს უძღვნის ხოლმე და რეკლამის სახით ასეთ ინსპირაციულ სტორებს ფთავაზობენ ხოლმე და ამ მხრივ მაგალითად გერმანიაში ჯამალ მუსიალა და ფლორიან ვერცი კარგი პროდუქტები არიან და კარგი მასალა ასეთი რეკლამების გასაკეთებლად. გერმანულ ფეხბურთს უკანასკნელ ორ მსოფლიოს ჩემპიონატზე დაეტყო, რომ აშკარა სჭირდებოდათ რაიმე ცვლილება, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ჯგუფში ჩარჩნენ და თუ კი Nike იმის ნახევარს მაინც გაუკეთებს გერმანიას, რაც მათ 90-იან წლებში ბრაზილიელებს გაუკეთებს, ეს ძალიან მაგარი იქნება თვითონ Nike-ისთვისაც და გუნდისთვისაც. ასევე შეიძლება ითქვას, რომ ეს გადაწყვეტილება ყველასთვის სასურველი შეიძლება გამოდგეს. Nike-მ როგორც იქნა მიიღო თავისი აქტივი გერმანულ მიწაზე, ასევე გერმანელები მიიღებენ ფულს განვითარებისთვის, ხოლო Adidas შეუძლია თავისი გამოთავისუფლებული ბიუჯეტი მოახმაროს სხვა გუნდების და სხვა ათლეტების კომერციალიზაციას და დაკონტრაქტებას. Adidas-ისთვის ეს გადაწყვეტილება მაინც მტკინეულია, იმიტომ რომ ელემენტარული გერმანიის საფეხბურთო კავშირის შენობის წინ დგას Adidas-ლერის ძეგლი, რომელსაც გულზე ამოტვიფრული აქვს გერმანიის საფეხბურთო კავშირის ლოგო და Nike-ის და გერმანიის ნაკრების ურთიერთობა გაგრძელდება 2024 წლამდე, თუმცა ვინ იცის, ერთ დღეს შესაძლოა ისევ გაერთიანდეს ეს ორი. ისევ დაბრუნდეს შესაძლოა. კი ბატონო, ისევ გაერთიანდეს ეს ორი განუყოფელი დუეტი, რადგან გერმანიას გაერთიანების დიდი ისტორია აქვს სახელმწიფოებრივ დონეზე მოგეხსენებათ. კი, ნამდვილად ასეა, ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ გერმანია, აგერ კარს მოგვადგა უკვე ამის ევროპის ჩემპიონატი, ნახოთ თუ შეძლებს ერთ-ერთი ყველაზე ისტორიული გუნდი კარგი შედეგის დაფიქსირებას მიმდინარე წელს.